ძალიან კარგი. ფული კრომბახელი. აი ასე ვაკეთებ, ასე ვაკეთებ მე ფულს. მოკლედ, მეგობრებო, ჯგუფი ბანი. ჰოიდარი დაიდა, ჰოიდარი დაიდა, ჰოიდარი დაიდა, ჰოიდა. ჰოიდარი დაიდა, ჰოიდარი დაიდა, ჰოიდარი დაიდა, ჰოიდა. ვინზერ ჩეჩნეთის ამას ლაჟვარდე, სამზე მარაო, მაშალა თითქოს ვარიდა. მაშალა თითქოს ვარიდა. ამ ხერებულა მუშტი ბოშკები, მასე უნდა ვაცილწველი თითქოს ვარიდა.